დღესმე გასავლი თუ როგორ უნდა მოიშოროს სიმორცხე 60 წამში. ზუსტად ამდენი ხანი დაგჭირდება თუ ჩემ ჩამოთვლილ სამ ნაბიჯს მიყვები. ეს გამოსადეგი იქნება შენთვის თუ შენ ხალხში ხშირად გადიხარ. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში თუ შენ სათქმელს ვერ გამოხატავ. ან არ თვლი რომ ამად ღირს. ან როცა არ იცი შენი ხელები სად მოათავსო და დისკომფორტს განიცდი. სურს ამრჩევები დაგეხმარო რათა არ გაუშვა ადამიანებთან დაკავშირების შანსი. პირველი ნაბიჯი, როცა სიმორცხე შემოგაწვება და არ გეწოდინება თუ ხელები სად განათავსო, როცა სათქმელს ვერ იძახი, ამ დროს ეს ყველაფერი ინსტინქტურად გააცნობიერე და შეწყვიტე რაიმე სკეთების მცდელობა. უბრალოდ იყავი, ჩვეულებრივად მოდუნდი და არაფრის კეთება არ დაიწყო, ასე 20-30 წამის განმავლობაში. ამით გულისხმობ, რომ არ არის პრობლემა, რომ ცოტახანი მოსაწყენი იყო და არც ისე სახალისო ადამიანებით გამოიყურებოდე. ქონია მომენტები, როცა ბარში ან კლუბში ვიყავი და არავისთან ქონია დალაპარაკების სურვილი. მაგრამ ჩემ თავს ყოველთვის ვაძალებდი, რომ ყოფილიყავი მხიარული, რომ YouTube-ზე მქონდა არხი ქარიზმის ხელოვნება და რომ ეს დიდი პასუხისმგებლობა იყო. შენ თავს რომ ისე 20-30 წამი და რომ იდგე ასე და რომ თქვა, იცი რა, მე გავბანძდები. ეს რაც არ უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, შენს თავს საოცარ გადატვირთვას უკეთებს. ეს პრაქტიკაში ასე გამოიყურება. როცა მოხვდები ადამიანთა წრეში, ჩემი ხელები ჩვეულებრივად, ჩემი ფეხების პარალელურად იქნებიან. გამართულ მდგომარეობაში არ გავიღიმები, არ დავამყარებ თვალის კონტაქტს. მოკლედ, რაც შეიძლება ნაკლებად დაუკავშირდები სხვას. ეს ყველაფერი მეხმარება მე გაყინვაში, რადგან სიმორცხე არის მდგომარეობა, როცა ფიქრობ, რომ რისი თქმაც გინდა, არ არის მოსაყოლად საკმარისად კარგი რამ. იგივე შეგიძლია თქვა შენს მდგომარეობაზე. როდესაც იწყენ, შენს თავს სცენარის ყველაზე ცუდ შესაძლო ვარიანტს აძლევ. კლუბში თუ ბარში მოწყენილობაზე უარესი კი არაფერია. ეს მეთოდი მოგაშორებს გრძნობას, რომ რაიმე აუცილებლად უნდა გააკეთო ან დაამტკიცო. შენს თავს რთავ უნდა გავაკეთო და მინდა გავაკეთოზე. რადგან ახლა რაღაც მოვიწყინე და მოდი ამას გავაკეთებ. შენი თავის გადატვირთვას მიხვდები ამით. თუ გადახვედი რაღაცის უნდა გავაკეთოდან, თუ მომიდება გაკეთებაზე. მაგრამ აქ არის რაღაც დეტალი. ეს არნიშნავს იმას, რომ თავი მოიკატონო, რომ ვითომ ტელეფონზე ვიღაცას წერ და დაკავებული ხარ. ეს საწინააღმდეგოა. არნიშნავს იმას, რომ ბარში ცალკე ადგილას უნდა დადგე, რომ მაგარ ტიპად გამოჩდე. ამ მეთოდით შენ რეალურად თავისუფლდები ყველა ადამიანის შეფასებისგან. არაუშავს თუ ისინი იფიქრებენ, რომ მოსაწყენი ხარ, მაგრამ ნუ შეეცდები, რომ ვიღაცას ან რაღაცას დაემსგავსო. აი ეს უბრალოდ მოდუნდი. ღრმა ჩაისუნთქე, 30 წამის შემდგომ დიდ განსხვავებას იგრძნობ. და აქ შემოდის მეორე ნაბიჯი. გადატვირთვა იყო პირველი ნაბიჯი. მეორე ნაბიჯზე გვინდა, რომ სწორი მიმართულებისკენ ვიწყოთ სვლა. ჩემი გამოცდილებით ეს არის სხეული. გამოიყენე შენი სხეული. რეალურად სიმორცხეს გიქმნიან შენს თავში არსებული ის ხმები, რომლებიც გეუბნებიან, რომ რისი თქმაც გინდა საკმარისად კარგი არ არის, რომ უნდა გაჩუმდე, რომ შენი ხელები არ ძევს საჭირო ადგილას. ეგ ხმები უფრო მრავალრიცხოვანი და ხმამაღალია, ვიდრე შენი რეალური ხმა. მე შენი თავიდან გამოყვანაში უნდა დაგეხმარო. ამაში დაგეხმარება შენი სხეული. მე ფოკუსირდები სამ რამეზე. პირველი, ჩემს მკლავებზე, ესენი აუცილებლად უნდა ამოძრაო ხოლმე. მეორე, ჩემი ხმა და როცა ვიძახი ხმას, მე ამით გულისხმობ მთელ ვოკალურ აპარატს, ჩემს დიაფრაგმას, ხმის რეზონანსს და რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის შემდგომ, ბოლოსკენ, ჩემი სახე, ჩემი ღიმილი, თვალები, ამ ყველაფერს გარემოს და შესაბამისად ვიყენებ. თუ კლუბში ვარ მაგალითად, მინდა ვიპოვო ადგილი, სადაც ამ ყველაფერს მაქსიმალურად გამოვიყენებ და ჩემთვის ეს ადგილია საცეკვაო მოედანი. მივალ, 20-30 წამი ვიცეკვებ, ვიხმაურებ, ეს მე კარხასიაზე დამაყენებს, ღიმილს მომგვრის. ამის 20-30 წამი და კარხასიაზე დადგები. თუ კლუბში არ ხარ და ვთქვათ ხარ ოფისში, გააკეთე დაშვებული ნორმების იმფარგლებში, რომელიც არსებობს. ვთქვათ ხარ ოფისში, ზიხარ შეხვედრაზე და ხარ დამორცხებული. გამოიყენე პირველი რჩევა, გადატვირთე შენი თავი, შემდეგ მკლავები გახსენი, მოდუნდი, შენი ხმა, ღრმა ჩაისუნთქე, იღიღინე და საბოლოოდ სახე. ვინმე თუ გიყურებს, შეხედე და გაუღიმე. ყველაზე ცუდი სცენარი რომ წარმოვიდგინოთ. სამნი ხართ და ის ორი ერთმანეთს ესაუბრება. შენ კი თავს გარიყულად გრძნობ. ამ დროს შეგიძლია პირველი, გაწელო მკლავები. ეგ პირველი ნაბიჯია, არ არის ცუდი. შემდგომ შენი ხმით შეგიძლია აქტიური მსმენელი გახდე. ო, ხო, მართლა, მაგარია, ეგარ უთქვამ შემთთვის. საინტერესოა. ამ დროს შენი ხმის ვიბრაციებიც კი ძლიერდება და ბოლოს რა თქმა უნდა შენი თვალები და ღიმილი, თვალებში შეხედე, გაუღიმე, რათა მანაც იგრძნოს მხარდაჭერა. სხეულს რაც უფრო გაამოძრავებ, მით უფრო მარტივი იქნება ამ ყველაფრის გაკეთება. ახლა კი მივედით მესამე ნაბიჯზე. ჩვენ თითქმის მთლიანი წუთი გამოვიყენეთ, გადავტვირთეთ ჩვენი თავი, შემდგომ გამოვიყენეთ ჩვენი სხეული. ახლა კი იპოვე ყველაზე მიმღები ადამიანი, რომელსაც დაელაპარაკები. და არ დაიწყო იმაზე ფიქრი, თუ რასე ტყვი ან რაზე დაელაპარაკები. ამით გულისხმობ შემდეგს. აი ეს რო უთხრა, მე ის ხვანაირად რო გაიგოს, ან რომ ივესალმო რასი ფიქრებს, რა წარმოდგენა ექნება ჩემზე და მოკლედ მსგავსი რაღაცეები. მე მოგცემ ორ წინადადებას, რომლებიც უმეტეს შემთხვევებში გამოგადგება. პირველი, თუ არ იცნობ ადამიანს, მიუახლოვდები და ეტყვი შემდეგს. გამარჯობა, ფიქრობ ჩვენ ერთმანეთს არ შეხვედრივართ. და ეტყვი შენს სახელს.
სიტყვები ვფიქრობ ჩვენ არ შეხვედრივართ ძალიან ძლიერია. იმიტომ რომ ეს სიტყვები ადამიანს ეუბნება, აქ მე ბევრ ადამიანს ვიცნობ. ისეთი გარემოა, სადაც ადამიანები ერთმანეთს ესალმებიან, ამიტომ უმჯობესია შენ ძდილობიანი და მეგობრული იყო. ეს ძალიან კარგად მუშაობს. ეს გამოიყენე იმ ადამიანებთან, რომლებსაც არ იცნობ. და თუ საუბრობ ადამიანთან, რომელსაც იცნობ, ან რომელიც ესესაა გაიცანი, გამოიყენე შემდეგი ფრაზა. Hey, ეს ამ თემას არ ეხება, მაგრამ და მერე რაც გინდა თქვი. კარგი იქნება თუ ილაპარაკებ იმაზე, რაც მთელი გულით მოგწონს. მაგალითად მოგწონს წიგნების კითხვა და ეს თემა საუბარში ასე შეგიძლია ჩართო. Hey, ეს ამ თემას არ ეხება, მაგრამ ამ ბოლო დროს ამე кай წიგნე ხომ არ წაიკითხავს? ან მაგალითად ეს ამ თემას არ ეხება, მაგრამ რაიმე კარგ ფილმს ხო არ მირჩევდი? აირჩიე ისაკითხი, რაც გაინტერესებს, რამე თუ ასე საუბარი შენთვის უფრო საინტერესო იქნება. მოკლედ ეს არის ჩემი რჩევების სიმორცხვის დასაძლევად. მინდა დაიმახსოვროთ, რომ რაც უფრო შენი თავის გარეთ იქნები, რაც უფრო მეტად ფოკუსირდები შენს ხმაზე, მით უფრო მალე გაქრება სიმორცხვე. ვერ იქნები მორცხვი, როცა გარეთ სხვა ადამიანებზე ხარ კონცენტრირებული და არა შენს თავში ნეგატიური ფიქრების წრეში, საკუთარი თავის განჯაში. იმედი მაქვს ეს რჩევები გამოგადგება, დაძლევ სიმორცხვეს და მიხვდები, რომ საკმარისი ხარ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. მინდა გთხოვოთ ახლა სამი რაღაცა. პირველ რიგში, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, ასე მეტი ხალხი ნახულობს ამ კონტენტს. მეორე რიგში, რომ გამოიწეროთ ეს არხი და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ მე მჭირდება თქვენი დახმარება. მარტო ვერ ვასწავლი საქართველოს თვითგამვითარებას, ამიტომ დიდი თხოვნა მექნება, რომ ეს არხი გაუზიაროთ თქვენ ერთ მეგობარს მაინც. და მოდი ერთად ვასწავლოთ საქართველოს.